სიკეთე შენ ჩემო ძვირფასო გამომწერო და არქისტუმარო. დღეს ვისაუბრებთ სამყაროს მნიშვნელოვან ენერგეტიკულ კანონებზე. აღნიშნული საკითხი, როგორც წინა ვიდეო რგოლიდან არის შენთვის ცნობილი, დავყავით ორ ნაწილად და დღეს ვისაუბრებთ მეორე ნაწილზე. შესაბამისობის კანონი. რაც შიგნითაა, ის გარეთაა. ეს კანონი მთლიანად ხსნის ადამიანთა წარუმატებლობებსა და წარმატებებს. ყველაფერი, რაც ჩვენს თავს ხდება, ჩვენი შინაგანი სამყაროს ანარეკლია. არაფერი არ შეიძლება მოხდეს ჩვენს ცხოვრებაში, თუკი მისი ანალოგი არაა ჩვენს შიგნით. ხოლო თუკი რაღაც გვემართება, ეს ნიშნავს იმას, რომ არის ჩვენში რაღაც, რომელმაც მოიზიდა ეს. ამიტომაც თუ გინდა ცვლილებები შეიტანო შენს ირგვლივ არსებულ სამყაროში, უნდა იპოვო შენში ის რაღაც და შეცვალო ის რაღაც, რაც გიშლის ხელს შენი მიზნების, შენი უცნებების ასრულებაში. ადამიანი ვერასოდეს ვერ შეძლებს რამის მიაღწიოს გარე სამყაროში, თუკი წინასწარ არ შექმნის მის ანალოგს საკუთარი სულიერი სამყაროში. ცხოვრება ეს არკია, სადაც არ უნდა იყურებოდეთ, ყველგან შენ ხარ. შენი გრძნობები და განწყობა, დამოკიდებულება გარე სამყაროსადმი, შენი კეთილდღეობა და ჯანმრთელობა, ყველაფერი ეს არის შენი შინაგანი სამყაროს ანარეკლი. ასე რომ შინაგანი შეესაბამება სწორედაც გარეკანს. ვიბრაციის კანონი. ყველაფერი მოძრაობს, ყველაფერი ვიბრირებს. ფიქრები, გრძნობები, ემოციები ასხივებენ გარკვეულ ვიბრაციებს. ჩვენი ფიზიკური სხეული წარმოადგენს სისტემის ერთობლიობას, რომელიც ვიბრირებს გარკვეული სიხშირით. ჩვენ ვართ ანძა, რომელიც გამოსცემს და იღებს სიხშირეებს, ტალღებს. სწორედაც ჩვენი ჯანმრთელობა მეტყველებს სხეულის ვიბრირების ჰარმონიულობაზე, ავადმყოფობა კი ვიბრირების დისჰარმონიულობაზე. დღეს უკვე დადგენილია, რომ დადებით ფიქრებს, ემოციებს გააჩნიათ მაღალი ვიბრაციის სიხშირე, ხოლო ნეგატიურს დაბალი. ავადმყოფობას არ შეუძლია იყოს ისეთ ორგანიზმში, სადაც მაღალი ვიბრაცია, რადგან რაც არ უნდა გაგვიკვირდეს, ნებისმიერ ავადმყოფობას გააჩნია მხოლოდ დაბალი ვიბრაციები. ამიტომაც ამბობენ, რომ ყველა ავადმყოფობა ნერვებისგანაა. სტრესი, ნეგატიური ემოციები და გრძნობები წამლავენ ჩვენს ორგანიზმს, რამაც შესაძლოა მიგვიყვანოს ავადმყოფობამდე. ჩვენ ცხოვრობთ ვიბრაციის შიგნით. ჩვენი ვიბრაციისაგან არის დამოკიდებული ჩვენი ადამიანებთან ურთიერთობაც. არის ასეთი გამოთქმაც: ვართ ერთ ტალღაზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანები გრძნობენ და ესმით ერთმანეთის სიტყვების გარეშე. პოზიტიური თუ ნეგატიური ვიბრაციები გროვდება ორგანიზმში და ვლინდება პოზიტიური ან არაპოზიტიური მოვლენების სახით. ამიტომაც მნიშვნელოვანია ამ კანონის ცოდნაცა და დაცვაც. მოდით, ვივიბრიროთ სიყვარული, მადლიერება, დავინახოთ ყველაფერში პოზიტივი, გავაანალიზოთ ნეგატიური სიტუაცია ისე, რომ არ მივიტანოთ გულთან ახლოს და ამით არ ვივიბრიროთ ისეთი დაბალი სიხშირე, როგორიც ნეგატივია. ბარაქის კანონი. ერთხელ მაინც დავფიქრებულართ ალბათ ადამიანები, თუ რატომ აქვს ერთს ფული და მეორეს არა. წარმატებულ ადამიანებს სწამთ თავიანთი ვარსკვლავის. არასოდეს არ შეგეპაროთ ეჭვი საკუთარ თავში. გჯეროდეთ, რომ თქვენ ნიჭიერი, იღბლიანი და წარმატებული ადამიანი ხართ. რისიც წამს ადამიანს, სწორედაც ის არის. სამყარო ბარაქის ულევი რესურსია. მასში ყველაფერია. თუმცა ფაქტიურად ადამიანთა მცირე რაოდენობა ტკვება ამ რესურსით, ხოლო დანარჩენები ლუკმაპურს შოულობენ.
ეს ასეა, იმიტომ რომ ადამიანთა უმრავლესობას აქვს სიღარიბის იგივე ნეგატივის ცნობიერება. დიდრებს ასეთი ცნობიერება არ გააჩნიათ. ბარაქის ცნობიერება ეს რწმენაა, რომ ყველაფერი გეკნება და ყველაფერს მიიღებ. თუ კი მოცემულ მომენტში თანხობრივად გიჭირს, მოვა დრო და ეს ყველაფერი შეიცვლება. მოსაშორებელია ჩვენი ფიქრებიდან სიღარიბის ცნობიერება. ამ წუთას შეიძლება არ ქონდეს ფული, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ღარიბი ხარ. გაქვს სახლი, სამსახური, ყავს ოჯახი, მეგობრები. და რომელიმე მაინც თუ გაქვს, შენ არ ხარ ღარიბი. ფული არაა მდგომარეობის მაჩვენებელი. ცხოვრება არაა სავსე მხოლოდ მატერიალური კეთილდღეობით. სხვა დანარჩენსაც მნიშვნელოვანი როლი აქვს ადამიანის ცხოვრებაში. იმის ნაცვლად, რომ ისაუბრო მძიმე ცხოვრებაზე, იწუწუნო, განსაჯო, აკრიტიკო სხვა რამეს, ან ვინმეს დააბრალო შენი სოციალური მდგომარეობა. მოდი, იყავი მადლიერი იმის გამო, რაც ეხლა გაგაჩნია, რაც გაქვს. მადლიერება და სიყვარული, ეს არის სწორედაც ის იარაღი, რომლითაც განდევნი გონებიდან სიღარიბის ცნობიერებას. ასე ნელ-ნელა სიღარიბის ცნობიერება გადაიწევს უკანა გვერდზე, დაუთმობს რა ადგილს ბარაქისა და სამყაროს სიყვარულის ცნობიერებას. სიცარიელის კანონი. ამ კანონს ასევე უწოდებენ ვაკუუმის კანონს. სამყარო ვერ იტანს სიცარიელეს. ალბათ იცით ასეთი ჩინური ანდაზა. სავსე ჭურჭელს ვერ ავსებ წყლით. რას ნიშნავს ეს? საქმე იმაშია, რომ სიცარიელე ყოველთვის ივსება. შესაბამისად, თუ კი თქვენ გინდათ რამის სიახლის მოზიდვა, ჯერ უნდა გაანთავისუფლოთ ამისთვის ადგილი. ამ პრინციპით მუშაობს ენერგიაც. თუ კი შენ გინდა იცხოვრო მაღალი ვიბრაციების ნაკადში, იმისათვის რომ შემოუშვა ეს ვიბრაცია შენ ცხოვრებაში, ჯერ უნდა განთავისუფლდე საკუთარი შიშებისა და შინაგანი შეზღუდვებისგან და ყველაფერი იმისგან, რაც წარმოშობს შენში ნეგატიურ ენერგიას. მაღალი ვიბრაციები, ისეთი როგორიცაა სიკეთე, სიხარული, სიყვარული, მადლიერება, აგავსებს ყველაფრით, რაც კი გინდა ამ ცხოვრებაში. მოვიყვან ფულის მაგალითს. სიცარიელის კანონის მიხედვით, იმისათვის რომ შენს ცხოვრებაში ბევრი ფული იყოს, კი არ უნდა დააგროვო ის, არამედ უნდა მისცე თავისუფლება და ხარჯო საკუთარ თავს. ფული, რა თქმა უნდა, აქ არ იგულისხმება ის, რომ დახარჯო მთლიანად და უფულოდ დარჩე. აქ იგულისხმება ის, რომ არ შეგიშინდეს უნდა საკუთარი სურვილების ასრულება. ჩვენ ვიცით, რომ ფიქრები მატერიალური არიან. ხოლო როდესაც შენ გინანება ფულის დახარჯვა რაღაცაზე, შენი თავისთვის, შენი ოჯახისთვის, ამით ნეგატივს ვიბრირებ და ფულის ენერგია ყოველთვის მოგერიდება, რადგან მოლოდინს იქნი, რომ გამოგელევა ფული. ამიტომაც, თუ კი შენ გინდა რამეზე დააგროვო ფული, თან სიცარიელის კანონმაც იმუშაოს, ამისთვის საჭიროა მოძრავი მიზანი, რომელიც საბოლოო ჯამში მოგიტანს დიდ სიხარულს და არა მხოლოდ დროებითი დაცულობის შეგრძნებას. ზოგადად გვახსოვდეს, რომ ცუდის მოლოდინი ძალიან საშინელი რამაა ჩვენთვის, რადგან ფიქრის მატერიალურობიდან გამომდინარე შეიძლება ეს ცუდი აგვიხდეს კიდევაც. პოლარულობის კანონი. სამყაროში არ არსებობს ერთი მთლიანი. ყველაფერს გააჩნია ორი ურთიერთსაწინააღმდეგო პოლუსი: დღე, ღამე, სითფო, სიცივე, სიყვარული, სიძულვილი და ასე შემდეგ. წინააღმდეგობების შკალას გააჩნია წრის ფორმა. წინააღმდეგობრივი პოლუსები ეხებიან ერთმანეთს. ამიტომაც არის ნათქვამი: სიყვარულიდან სიძულვილამდე ერთი ნაბიჯიაო. ანუ მარტივად ყველა მოვლენას გააჩნია როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარეები. სამყარო ეს ამოუხსნელი გამოცანაა.
ასე გვეუბნება ჩვენ პოლარულობის კანონი. იმაზე, რომ ცხოვრება ეს არაა ძველი შავ-თეთრი კინო, რომელშიც პირველივე წუთებიდან ნათელია, ვინ დადებითი პერსონაჟი და ვინ ნაწილი. რეალურ ცხოვრებაში ყველა მოვლენას გააჩნია თავისი ნათელი და ბნელი მხარეები. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ რა კუთხით შევხედავთ ამ მოვლენას. ვივიბრირებ თუ არა თავად ჩვენ ან სიბნელეს, ან ნათელს. ამიტომაც უნდა ვეძებოთ ყოველ მოვლენაში დადებითი და მაშინ გახდება გასაგები, თუ რატომ იყო ეს ცუდი საჭირო. სწორედაც იმიტომ, რომ გზა მიეცეს კარგს, დადებითს. მაგალითად, ადამიანს, რომელსაც ხშირად უწევს ავტობანზე სიარული, ისე გაუსკდა საბურავი, რომ მისი აღდგენა შეუძლებელია. სათადარიგო საბურავი იყო მანქანის ქვეშ დამაგრებული. მიადგა სათადარიგო საბურავს და აღმოაჩინა, რომ ის ძალიან მალე ჩამოწყდებოდა. მიუხედავად ამ ნეგატიური მოვლენისა, პირი მიხვდა, რომ საბურავის გასკვდომამ გადაარჩინა უბედურებას, რადგან გზაზე, ავტომანზე სიარულისას, როდესაც ავტომანქანა მოძრაობს 100 კილომეტრზე მეტი სიჩქარით, რომ ჩამომწყდარიყო სათადარიგო საბურავი უკან მიმავალ მანქანას, ალბათობის დიდი ხარისხით შეექმნებოდა პრობლემა და უბედურება დატრიალდებოდა. ასე რომ, არ უნდა ვიყოთ უკმაყოფილოები სხვადასხვა ისეთი მოვლენებისა, რომლებიც არ მოგწონს, და არ უნდა ვივიბრიროთ ნეგატივის, იმიტომ რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. გვახსოვდეს, ძიმე არასასიამოვნო სიტუაციებშიც უნდა ვივიბრიროთ ნათელი, უნდა ვივიბრიროთ პოზიტივი, რადგანაც ამ შემთხვევაში ყოველთვის გადაგოჩენს პოლარულობის კანონი, რომელიც კარგად უნდა დავიმახსოვროთ, ვინაიდან, როგორც აღნიშნეთ, არ არსებობს კარგი ცუდის გარეშე, ან ცუდი კარგის გარეშე. უბრალოდ მეტი დაფიქრება საჭირო. რიტმის კანონი, ანუ დინება და შემოდინება. ყველაფერი დინება და შემოდინება. გაიხსენეთ არაერთხელ ნანახი ზღვის ტალღების სანაპიროზე. სამყაროში ყველაფერი ემორჩილება რიტმულ ხევებს ორ პოლს შორის. ეს ქანქარის ციკლია. ხევა მარცხნივ უდრის ხევას მარჯვნივ და ყველაფერს გააჩნია საწყისი და დასასრული. თუმცა უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ დასასრული არ იყოს საბედის წერო. რას გულისხმობთ? ჩვენი გზნობები, სხვა ადამიანებთან ურთიერთობები, მთლიანად ჩვენი ცხოვრება ასევე დამოკიდებულია დინებასა და შემოდინების კანონზე. ჩვენ ცხოვრებაში რიტმი შეიძლება იყოს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი. როგორ იბადება უარყოფითი რიტმი? მაგალითად, ოჯახური კონფლიქტის დროს იქმნება დისჰარმონიის რიტმი, რომელიც ნეგატივის ვიბრირებით უფრო და უფრო ხრმავდება. ასევე, რამოდენიმე წარუმატებლობის დროს შეიძლება გაჩნდეს წარუმატებლობის რიტმი, რომელიც მიგათრევს წარუმატებლობის ჭაობში და პირდაპირი ამ სიტყვის მნიშვნელობით გახრჩობს. ამიტომაც დროულადაა სამოქმედო. როგორ დავამარცხოთ უარყოფითი რიტმი? ყოველი უარყოფითი რეაქცია იწვევს უარყოფითს. ასევე ნათქვამია, აგრესია იწვევს აგრესიას. უნდა შევცვალოთ ჩვენი დამოკიდებულება დადებითზე. აი ეს არის გასაღები. ვეცადოთ მირცეთ მოვლენას დადებითი რიტმი. ეს კი გამორიცხულია სიყვარულის, მადლიერების, პოზიტივის, ან თუგინდ მაგალითად იმ წარუმატებლობის რიტმში კარგის დანახვის უნარის გარეშე. ხომ გვახსოვს, შემთხვევით არაფერი არ ხდება. პირველ ჯერზე უცბად არ გამოვა, მაგრამ ნელ-ნელა შედეგი აუცილებლად იქნება და ამის გაკეთება აუცილებელია იმისათვის, რომ არ მოყვეთ ნეგატიურ მოვლენათა რიტმში და ჯოჯოხეთად არ ვექცეს ცხოვრება. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, არ უნდა აყვე მაგალითისთვის ამ წარუმატებლობის ნეგატივის რიტმს. ჩვენვე არ უნდა ვივიბრიროთ წარუმატებლობის შემთხვევაში ნეგატივი და არ უნდა დავძახოთ ჩვენ თავს, რომ რაღაც წარუმატებლები ვართ და ასე შემდეგ. მეათედის კანონი. აღნიშნულ კანონზე
ბიბლიაც გვეუბნება. როდესაც აブラამმა დაამარცხა ამ ტყვეები და მას შეეგება მელქისედეკი. მოცემულ სრულის შემთხვევაში თავადაც წაიკითხავთ, ასევე საინტერესოა ისიც, რომ თუ დავითვლით ყველა მარხვის დღეს ერთობლიობაში ისინი შეადგენენ სწორედაც წლის მეათედს. თავისი არსით ქრისტიანული მარხვა ესაა ჩვენივე კეთილდღეობისთვის ჩვენს მიერ გაცემული მეათედი, რომლითაც ზღუდავთ საერო სიამოვნებას. მეათედის კანონი თავისი არსით ესაა ენერგიის ურთიერთგაცვლის პრინციპი, რომელიც პირდაპირ კავშირშია როგორც ფიზიკურ, ასევე მატერიალურ, ფულად კეთილდღეობასთან. იმედია მიხვდით და გაგახსენდეთ დიდი შოთა რუსთაველი, რომელმაც ბრძანა, რასაც გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. ზუსტად მასია. სწორედაც ეს კანონი, გარდა ფიზიკური კეთილდღეობისა, გვაძლევს საშუალებას შევქმნათ ფულის დამატებითი მოძრაობა, რომელსაც საბოლოო ჯამში მივყავართ გამდიდრებისაკენ. ამასთანავე უნდა დავიმახსოვროთ მნიშვნელოვანი, რომ ფულის მეათედს იმის გამო კი არ გასცემენ, რომ მიიღონ ფული, არამედ იმიტომ გასცემენ, რომ უკვე მიიღეს ფული. უფრო მარტივად, რომ თქვათ, უნდა გავცეთ მიღებული თანხის მეათედი, სწორედაც იმიტომ, რომ ორმაგად მივიღოთ. მხოლოდ გაცემა არ უნდა მოხდეს სინანულის ემოციით, პირიქით, უნდა მოხდეს სიხარულის ემოციით. ბევრმა მდიდარმა ადამიანმა იცის ეს კანონი. გრძნობენ მას და აშკარად გულუხვად არიან დაკავებული ქველმოქმედებით. იმედია, საინტერესო იყო ინფორმაციული კუთხით სამყაროს კანონებზე ორივე ვიდეორგოლი. დანარჩენი, რა თქმა უნდა, ჩვენი არჩევანია. გავაანალიზებთ, გავათვისნობიერებთ, ვეცდებით ვიცხოვროთ ამ სამყაროს ენერგეტიკული კანონების მიხედვით თუ არა. მე კი მხოლოდ და მხოლოდ სიკეთეს ის